შინაგა საქმეთა მინისტრის მოადგილეების და უწყების დეპარტამენტების ახალი ხელმძღვანელების ვინაობა უკვე ცნობილია, როგორც მინისტრის ახლად დანიშნულმა მოადგილემ შოთა ხიზანიშვილმა განაცხადა სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის ხელმძღვანელად ვახტანგ ბოჭორიშვილი. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თავმჯდომარედ ლევან ქარდავა სასაზღვრო პოლიციის უფროსად კი ნიკა ძიმცეიშვილი დაინიშნენ. ძიმცეიშვილი შინაგა საქმეთა მინისტრის მოადგილეც იქნება. მოადგილეების პოსტები შეინარჩუნეს ეკას ზღულაძემ, გია ლორთქიფანიძემ და შალვა ჯანაშვილმა. რაც შეეხება მინისტრის კიდევ ორ მოადგილეს, ამ თანამდებობაზე შოთა ხიზანიშვილი დაინიშნა, რომელიც ამავე დროს შინაგან საქმეთა მინისტრის ადმინისტრაციის უფროსის თანამდებობაზეც რჩება. მინისტრის მოადგილის პოსტი დაიკავა ნოდარ ხარშილაძემას, რომელიც აქამდე თავდაცვის მინისტრის მოადგილე იყო. ახალი ხელმძღვანელი ჰყავს გენერალურ ინსპექციას. ამ პოსტზე გიორგი გეგეჩკორი თენგიზ გუნავამ შეცვალა. ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს.